Piani bazari sumale დაიწყება, ჩვენთვის ყველა სასურველ მაღაზიაში მოვედით. Მაღაზია ალკორიუმში აგერაგებ აწერია. ალკორიუმი, რომელიც არის საბურთალოს ქუჩა. და ნომერია ეს გოგოებო? ცინცაძის 12. საბურთალოს ქუჩა ცინცაძის 12. ნინო ყავს აგერ და უნდა შემირჩიო ზურა ჯაფარიძე პოლიტიკოსი გირჩენი ყავს თუმრად და ვისკით უნდა დავათროთ რა. შემიძლია შემოგთავაზოთ გლენფიდიკი 12 წელი. ეგ მევასება კი. რისგან არის? ერთალავენი ვისკი არის, ანუ პრემიუმ კლასის ვისკებში გადის. აქვს ძალიან ბევრი ჯილდო მოგებული ერთალავენი. აი, რითი განსხვავდება რა აქ ესეთი მუღამი ამას? ნუ ამაში იგზნობთ ასევე ნოტებს გეტყვით, ანუ რას იგზნობთ, როცა დააგემოვნებთ, იქნება მსხლის არომატი. ხალი კიდე და ოდნავ სიმძაფრე, რადგან ის მეორად ბურბონის და ასევე ხერესის კასში არის. კარგი, მოდი ამას ავიღებ, წავიღებ და კიდე ერთი ბოთლიც მომეცით, რომ ვაჩუქო იმას რა. კი ბატონო. კიდე რამე შემომთავაზებ, პრინციპში რა უნდა მომცე ჯერ ესე. კი, შემოგთავაზებ თავისუფლად, თქვენ შეგიძლიათ ბოთლის ეტიკეტზე მისალოცი წარწერა გავაკეთოთ. აა, ისე რომ ნატურალურად იყოს. ეს ახალი წელი რომ მივა, პიანი ბაზარი დავაწეროთ და ისე მივცეთ. კი ბატონო. დიდი მადლობა. აგერ რაგარი რაღაცებით მიდივარ, პარკი არ მინდა, პარკები არ მევასება. არა, არა. წავედი, დიდი მადლობა რა. გაგაცანებოდეთ. რა გაიწყობა, ესე იგი უნდა დავიწყოთ გაცემა პიანი ბაზარი ზურა ჯაფარიძესთან ერთად, როგორც იცით, გლენფიდიკს ვსვავთ. და შევავსოთ პირველი. წინა გაცემას თუ უყურებ? არა, არა, ჩამოდის ლინკი, მაგრამ ვიცი. დრო არ გაქო? შენ ძმაო მოსაწევზე ნერვიულობ და სასმელი არ გიواسება ეგ. ნუ, კარგი, პირველი სადაგზელო ასე თქვა ტრადიციაა, რომ მაგალითად ლაშას შემთხვევაში არჩევნები ახალდამთავრებული იყო ამერიკაში და ბძენი ამერიკელი ერის სადაგზელო დავლიეთ. და შენ შემთხვევაში აი კაცი რო ციხისთვის ემზადება, იმ კაცს გაუმარჯოს. კარგად. კარგად გეტარებინო სროკი ძმაო. არ ვიცი მანდ რამდენს მოგიძიან ზუსტად, არ ვიცი. მე შეგახსენებთ, რომ ამ კაცმა გააწუდა, რომ თუ გამამდებლობას არ შეცვლითო, მეო 31-ში დავთესავ პლანსო და ნუ ეს კანონით დასჯადიქმედება და მიდის ციხეში ბევრ ხალხთან ერთად და აი შენს კარგ ძმას გაუმარჯოს, კაცურად მჯდარიყავი და რა ვიცი, აბა მეტი რა გისურს. შემიძლია მე რჩევების მოგწე როგორია ნე. კი, კი. აუ მაგას. დავაპარაკოთ. აი. გაცებული ხარ, ხო? კი. მოიხდება. გამიმკულელი. ხო. გასაკვირი. რითი დავიწყოთ? ალბათ ეს ყველაზე ცხელი ეს არის, ხო? ხო. ხო და ეს რა მაიმუნობა არის, მოდი ეს თქვა. რატომ მაიმუნობა? აბა რა ხარ, ხო ცხადია, რომ არ დაგიჭერენ. ნუ თუ არ დამიჭერენ, ნიშნავს, რომ გადაתხდება ეს სიტუაცია და მეკი არა. ტელევიზიის მასშტაბით არავის აღარ დაიჭერენ ამ სხვა სოფლებში ადამიანებს რომ იჭერენ რომელსაც აზ ერთი ძირი მარეხონ აქ დარგული ეგეთ რაღაცები აღარ მოხდება და ზოგადად ეს რაღაცა ბერკეტი ის შესაძლოა ხელში რომ ადამიანებს ეწოლა ახორციელოს რაც ისეთი ნუ რა პლანი როდის მოწია ბოლოს აუ გახსოვს კარგი ნუ დაახლოებით ავი ერთი თვის შუალე ჩაყო ცოტა ერთი თვის წინ მოწია პლანის წინ ალბათ შე და ვინ სატყიდულო პლანს არ მიყიდია кайხანია. ახლა გრევი, ხო? ხო, ეს ცნობადობა მაგაში ქშველის, ანუ მოდი. აუ, შენ ძმაო, ჩვენსკენ აღარ და გრევი მოდის? კი. და აი, როგორი ხახატუშკა იყო თუ გრუზი თუ რა, როგორი პლანი იყო? ბოლოს რომ მოწია, ისეთი ხიარული იყო და კარგი რაღაც იდეებიც. და მაშინ ესე თქვა, აი, ასეთ მდგომარეობაში ბრიფინგი ან რამე შეხვედრა გაგიმართავს, ოღონდ ვიან ბაზარი არ არის ჯერ, იმიტომ რომ არ დაგვილებს. არა, ბრიფინგი არ გამიმართავს, თუმცა ნუ ერთ ეთერში ყოფილა, სატელევიზიო ეთერში. არა, ისეთი არა, ნუ ახალი მოწეული არა, არა? ხო. ნუ ათხადინაკში იყავი. ხო, ჯერ კიდე რომ და რა ეთერი იყო? ახლა კი არ მითხრა რა ეთერი იყო. აი როგორ აუ, აღარ ეკონომიკაზე იყო რა. ხოდა შენ პრინციპში სულ ერთია, ხო? დაბოლილი, თვალი, ხიზელი ერთნაირად ბაზრობ, ხო? დაბოლილი შეგატყობდა ვიღაცა რომ აი დაბოლილი არა დაბოლილი დაჟუკეთსაც ბაცა აი ერთ-ერთი აი ერთ-ერთი უნიკალური ქართველი პოლიტიკოსი რომელსაც აი ვერ შეატყობ დაბოლილია თუ არა პრინციპში რატო უნიკალური ბევრი ეგეთ პოლიტიკოსები თავრობაში უამრავია მაგრამ ვერ შეატყობ ხო აი დაბოლილია ის არის ესე თქვა პრინციპში კი პარლამენტში ბევრია უფრო რატო გახდა აი ეს საკითხი მარიხუანას საკითხი
თქვენთვის ერთ-ერთი ლოკომოტივი საარჩევნო კამპანიაში ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გამოეთიშეთ ამას ვაფშე. აი შენ ცხოვრების ერთ-ერთი პონტი ხო არის ხელისუფლებაში მოსვლა? კოცხადე ნებისმიერ პოლიტიკოსისა. და რატო გაქეს ბერკეტი არჩეული ერთ-ერთი, რა თქმა უნდა. აი რატო შეიძლება აქტუალური? არა, ცნამდვილე შეგეგრე, ცნამდვილე რო ნახო მე რაზე ვლაპარაკობ, ანუ ჩემი რაღაც ფიჩები რო ამოიღო პარლამენტზე. არა, ხმე, არა, 30%-ზე მეტი არა ეკონომიკაზე ცხადია, ძალიან პატარა პროცენტები მაგალითად სავალდებულო სამხედრო სამსახურზე, პატარა პროცენტები მიწაზე და შეიძლება პატარა არის. ძალიან კარგად იცი რომ ეს დანარჩენი არის ბულშიტი მასისთვის. ყველას ახსოვს რომ შენ გინდა პლანის ბულშიტი არ არის, თუმცა გამოიყურება ამას აქ მეტი ხო? მენდე მასისტვის ბულშიტია, ვერ ერკვევა რაღაცეებში, მას არ არის. შეიძლება ადრე უფრო მაგრამ ბევრი ლაპარაკი შველის რო ადამიანებმა გაიგო. ჩიჩინი ჭრის ეგ ნაცები ძახლებს, მაგრამ სხვა რამეს ვამბობ. ეს არის ყველაზე ყველაზე ოსტრი, ოსტრი თემა, ყველაზე ყველაზე მახვილი თემა. ამ თემაზე როცა ხმასამოდი. ხო, რატო გადაწყვიტე? ხო, რატო გადაწყვიტე? ხო, არ დაგაზიანებს და პირიქით. ჩემთვის ეს ხოლმეზე არ არის რა. და ყოფილი არაზოს რაღაც ამ თემას თუ ვიტყვი, ამას გამოხوارო მოყვა, ამას თუ ვიტყვი, ამას არ მოყვა, მაგას რამიშნობა აქვს. ანუ თავარია რაღაც კონკრეტულ რაღაცებზე ილაპარაკო სწორი რაღაცები. ძირითადად რაღაცებს ასე ლაპარაკობთ, იმაზე გვაგინებენ ხა. ეს თემაც მარხოვს ეს კონკრეტულ სეგმენტს აინტერესებს, რომ განაჩენ ყოლა გვაგინებს, ხო? ეხა დღეს წერდი ჩატში ჩემებს რა, რაღაც იკითხეს რა, მაგ ოჯახ გუშინები განცხადების მე ოჯახში ვის რა გამოხმაურება ქონათ, ხო? ეხა იმიტომ ჩემთან ახალგაზრდებიც არიან, შობლები იყავთ, ბები იყო, დაბუღებს იყო. ტრადიციული ოჯახი. ხო, რა და ყოლა წერდა რაღაცა ჩემთან ეს იყო, ჩემთან ეს იყო და ჩემთან მაგალითად იყო რო ძიძა მითხა რომ აი მარშტაშო მოვიდიოდიო თემქაზე ცხოვრობ შენ ჩემ ბავშვი ძიძა მარშტაში ხალხი ლაპარაკობდა რომ ჯაფარიძეო მაინც ნორმალური გეგონა მაგრამ აი სიმართლე აღმოჩნდა ხალხი ასე საპარაკობს მაინც კიდე რასაც გამოი ამ წერელი კიდე რასაც ერთი თემა მაგრამ გამოის ვიცელი ესე იგი ხო არ მეორე იმ სეგმენტში მაინც გამოსული მაგ დიდი ხანია წელი ხა და არ გინდა ხიშნიკი არ ხარ ყველა სეგმენტი არ გინდა ყველა ხელისუფლება შეგონ უნდა მოხვიდე ბიძინა უნდა დაქსვას ა ცუდი არ იქნება მაშინ არა ნათხო ხელისუფლებაში მისი რა ცუდი არ იქნება ხელისუფლებაში მოსვლისთვის იდეაში კარგი არის თუ გაქვს რაღაცა ხალხის ლეგიტიმაცია მაღალი ანუ თუ მართლა ხალხი ჯერა იმ ხო და რო დაქსვა ცუდია ხო თორე ხალხი მოდი მოულოდნელობებს გაუმარჯოს აი მიძინას დასმის თემა არის ძალიან საინტერესო რომ მოულოდნელობებს გაუმარჯოს მოულოდნელობები რატომაც არა კაი აი რატო არა ვერ გავიგე თავარია შენ როგორ მოიქცევი რა? თავარია შენ როგორ მოიქცევი? მოულოდნელობებს გაუმარჯოს. მოულოდნელობები ყოფილა შენ ცხოვრებაში, ჩემ ცხოვრებაში ყოფილა მოულოდნელობები. ჩემ ცხოვრებაში მოულოდნელობები და ბევრი მოულოდნელობები. ხო. ყოფით ნიადაგზე პოლიტიკას თავი დაავადე. არა, არა, პოლიტიკას არიზე. პოლიტიკის გამო აი მაგალითად ყოფილა ეს. ურთიერთობებში ყოფილა. ადრე ყოფილა, რომ მოულოდნელად იმ გოგოს, რომელსაც ვერ ჩალჩებოდი, სიმპათია გამოუხატავს. მე კი ვიცოდი, რომ ეს მოხდებოდა, მაგრამ თავს მიმხნევდი რა თქმა უნდა, მაგრამ მოულოდნელად მომხდარა, რომ აი დავასები ვარ, ხო? ადრე წინა ცხოვრებაში. კიდე რაღაც ხალხი ხდება. არა, არა, ეხლა უკვე წავედი ამ სპორტიდან რა. ეხლა, ეხლა ცოლი მყავს, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს რა. კიდე ყოფილა ისეთ შემთხვევები, რომლებიც აი უსიამოვნო მოულოდნელობა დაჭერა, მაგალითად, შეიძლება ძალიან უსიამოვნო მოულოდნელობები ხო, მაგრამ აი მოულოდნელობებს გაუმარჯოს როგორც აი რაღაც ფლუქტუაციას ამოვარდნას, რომელიც აი ამ ამ რაღაც ჩვეულებრივ დორეზე დაპირს აშფოთებს რა და მე შენს მოულოდნელობებს ნეგატივს მნიშვნელობა არა. ხო, აი ეგ ხო ის როგორ არის პლუს მინუსი? ცხოვრება, ცხოვრების ადგილზე მოულოდნელობას გაუმარჯოს. აი მოულოდნელობა რა ყოფილა შე? არ ვიცოდი სადეგზელს თუ ამბობდა ყველასებაში. უნდა გენახა. უნდა მენახა, ხო. ხო და მე შენ გეკნება საშუალება რა თქვა? აა, ძალიან სუსტი. ბოლოს. კაი, ისეთი პიანები ვიქნებით, რომ არავის აღარ აინტერესებს ეგ. მე მაგალითად პოლიტიკაში მოხვედრა იყო ძალიან მოულოდნელი. აა, როგორ მოხვდი? როგორ მოხვდი? როგორ მოხვდი მან და მოახსენე უფროსსა. აი მე ხომ მუშაობდი რა საერთაშორისო ორგანიზაციებში, სადაც კონტაქტი ჰქონდა, აკრძალული ხომ აღარ ანალიზმში ანალიზმი გონია. აა, ნუ მეცილად ხო. თუმცა რაღაცები იყო რაც გვეულო. ხო, მაგრამ აა ეგეთი თემა. რაღაცები იყო რაც კარგი იყო რა, ნუ რაღაცები რაც მაინტერესებდა და გულწრფელად რო ვაკეთე. ხო, მაგრამ რეალურად 90% იყო ის კონტრაქტში მეწერა რომ გავაკეთო და ვაკეთე. ხო, მე? ნუ შეიძლება ის რა ანალიზმი იმუშავე რა სამეგეთში. არა, მაგრამ ხო ვატყობი ადამიანებს, რომლებიც იქ არიან და ძირითადად გვანან არის. გვერდიდანაც ეგრე ჩანს. კი, ჩანს, რომ აი ტიპი ღეჭავს, არ ყლაპავს რა. ხო და მე მოგბეს და ეს ანალიზმი არის.
ჰო, მომდეს და განანიზმი და სექსი მოკიდა. ჰა, სალამობი დავიწყე რაღაცების კეთება და იდეაში მაშინ იყო როცა როგორ მოხდა რაღაცების საჯარო. პოკერი ამ დამოგიყანა? კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაში როგორ მოხდი? მაგას თუ გულისხობ? ჰო, პოკერი არის, პოკერი მარტო არის, პოკერია, მაგრამ ნუ ხო. ვიცი სასტავია ჩემი. ხო, სასტავია. ხო, შეხვდი რაღაც ჩემო თავაზესო რაღაცა. აი, რა გინდოდა? რატო აი ჯიგრუა წაინტერესებს ხო? ეხლა რაც ანუ შენ იცი რა მაინტერესებს? ხელისუფლების ჟინი გაქვს თუ არა გაქვს? აი არაფერს არ მი არა აუ აი არ დაგვილევია იმდენი რომ ეხლა შენ ქეყანა შევცვალო. ოჰოჰო არა მაგან არ მიდივარ ეს არა ძალიან ხო ამ სიამანდი ბაზარი პატივიცე შე ანი ბაზა ხო ჩემ ინტელექტს პატივიცე არა ხო მეკითხი ზიმ შეიძლება ხო წერა წელასთან და იმასთან კავშირი არის ანუ მე ის ჟინიცმა გარის ის რომ ხელისუფლების კონდეს რაც შეიძლება პატარა ძალაუფლება ანუ ის კი არა მაგ ჟინი რომ ხელისუფლებაში ვიყო და ბევრი ძალაუფლება რატო ანუ ვინც არ უნდა იყოს იკეთებს საკუთარ თავს ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში კონდეს არჩევა და ცოტა ძალაუფლება და მე რაც მეტია ხელისუფლების ძალაუფლება მითაკლება ადამიანის თავისუფლება მარტივია და შენ გინდა ეს ხელისუფლებაში მოსვლი დაასუსტო ეს ის ხელისუფლებაში მოსვლა იქნება ამის იდეალური ვარიანტი იმიტომ შეიძლება უფრო სწრაფად გავაკეთო ეს და სწრაფად დაასუსტო ხო მანამდე სანამ არ ახარ შეგიძლია აქედან ეომოდო და ასუსტო და იდეაში გამომდის და შეთვის იდეაში მაშინ ბიზნესმენის ამბულა ყველაზე კარგია თავისუფალი ტიპის ხელოვანი სა ნიჭი არ აქვს ხო? ნიჭი არ მაქვს ალბათ ოდეს. რაღაც არსებობს ისეთი რაც პოლიტიკისა და აი ჩვენი საქმიანი იმიჯის მიღმა არსებობს ხო? მე დინა შოუში ვთქვი და ეხლა თუნდა თქვა რომ ჩვენც არის ფანტასტიკა კოსმოსური მაგაზე აი ვშტერდები რა ისე მევასება რა. რა ქნა ხე ჩუჯოი? კი ყველა სერია მეგონა. აი დანარჩენი სიაბანდი იყო პირველი იყო მაგარი ხო? სიგურნი უივერი თამაშობს. ის გახსოს კაფანძრო იყდის და თუ ძუები რო უჩანს გახსოს ეგ მომენტი. არა. მაშინ პატარა ვიყავი და ვიწყებია. 13 წლის ვიყავი, რაზე ხარ გამორჩეთ. და მაგარი ვერებიანი ქალია ეგ რა. მოკლედ ეგ მევასება რა. შენ რა გევასება ვაში რაზე кайფო? პლანი არ დასაგებია. მაგაზე кайფობ კაცო, ეგ მევასება მეც. მოდი რაზე ჩვენ кайფობთ იმას გამომაჩვენოს. ის უნდა მაგთებაზე გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ, აბარა, ესეთი წესი აქვს, რომ მიტყვით და მერე ვაგზავნებთ. გავაგზავნოთ. ა, ეგ მევასება, ფუტურიზმი მევასება. მე აგერ გეუნები რა, აქ კაფანც იხდის სიგუნი ოევერი და პატარა დოზუები უჩას და შტერდებოდი ამაზე და. ა, მე რაზე შტერდებ. ხო, აი რაღაცა მომენტი მითხარი, ადამიანი დამანახე რა. მე 55-ის. ხო, მე შეზე პატარა ვარ, მაგრამ დაახლოებით რაღაც 1-ი და. ხო, დამანახე ადამიანი. მიდი მითხარი. საბჭოთა კავშირის დაშლის ბოლო წლებში როცა რაღაცები შემოიდა. გაიხსენე, იმიტომ რომ ადამიანი ჩანს მაგაში. კარტი, მინახია პორნოკარტი. პორნოკარტი როგორ არა, სკოლაში. შოკიო. შოკიო რა იყო, ნუ და ტელკორპუში დანაწილებული ქონდა თითო-თითო კარტები და მე რა ვცვლიდით რა. გევასა? კი, ცხადდება ეს. კაცო, ქალთან როდის იყავი პირველად? წელი გითხრა? რამდენი წლის იყავი? გახსოვს? 16 წელი. მომახსოვს, მე წეს ვიყავი, მახსოვს წელი არ მახსოვს. პროსტიტუტის მომსახურება აიღე? არა, პროსტიტუტის მომსახურება მე ვიყო. პირველი არ არის პროსტიტუტის მომსახურება. აა შეყვარებული იყო? არა, შეყვარებული არ იყო. თავი იყო, რა მნიშვნელობა? დაბადების დღე იყო, ხო? არა, არა, დაბადების. გაგიწორდა? მე შემეშინდა. რაღაცა ხოთი რომანტიული განცდები რო გაქვს და რეალობას რო წააცნები და გენძრე. მე შემეშინდა, მაგრამ მეცინე გავიცი. მერე კიდე ბევრი ვიცი. იცინე ხა, რაც იცინე, რაც ნიშნავს. ნუ სასაცილო იყო. რატო იყო სასაცილო? არ ვიცი, მაგრამ ნუ სასაცილო, ბევრი არის და იყო სასაცილო. ბიჭო, ნუ სასაცილო რა, სასტუმრო აფხაზეთში ხა წარმოედგინე ხა? არა, მე შემი უარესი სასტუმრო აფხაზეთში. სანდი ხო? ნუ რაღაცე. გამიშულობა. მაგ მშულობა სა. რაღაცა ერთ საბჭოთა შენობაში. საბჭოთა შენობები იყო საბჭოთა კავშირის დროს ყველა. ის სპეციფიკური შენობა იყო, კონკრეტული დანიშნულება. შეგიყვარდა? არა. ხა, ვაშ მომერტული საწესო. კაი. ხა, მას ასაცილო იყო მერეც ბევრი ვიცი. მაგარ გადასვლა იქნება. ცოტა პიანი ვარ, იმიტომ რომ ნახე რა გავაკეთე. იცი რას გაუმარჯოს? ხარებს გაუმარჯოს. მაგარი გადასვლა, ხო? თან ჟოსტკი, ჟოსტკი. არა, რატო? გაუმარჯოს, იმიტომ რომ რასაც ვაკეთებთ, მაგათი მონადირებისთვის ვაკეთებთ რაღაც სეტაპზე რა. ნუ მე ესე ვთვლი და შენ შენსაც იტყვი რა. მაგარი ჩვენგან განსხვავებული ხალხია. რაღაცა მოვა უნდა, ან ჩვენ მინდა მათგან მოვა, არ ვიცი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში
მე არა ვარ ფემინიზმის მომხრე, მე ძიზღებიან ფემინისტები რა, პირდაპირ ვიძახი ამას, მაგრამ ნუ მე ძიზღებიან როგორ? ფემინიზმ გააჩნიეთ. ფინგევასებია ხო? შენ ვერ იტყვი მაგას იმ დრო პოლიტიკოსი ხარ. ფემინიზმი რომელიც რაც აგრესიული ფემინიზმი საღიაზრის ფარგლებში არის. თეთრი საკანო ხარ ჯავახიშვილი საკითხულია. ხალში რომ მაგ ბავშვებში. თუცკი არის იქ ერთი გმირ, მაგარია ჯავახიშვილი სხვადასხვა ძალიან მაგარია. ხო და იქ აქ აღწერები, აი ეს როგორი ტიპი, იცი რომ ორგანიზაციებში როარი გაწევრიანებული, რომ დადის რაღაცებს რო იძახის და აი რო მაგიტო გითხარი გააჩნია თქვენ ეს ფემინიზმს აქვს რაღაცა რაციონალური ფარგლები და იმის თუ არის შეუძლებელი გასაგებია. მო უსაზღვრე. ხო. ხო ეს რადიკალური შეხება. დაგწევლეთ ფემინისტებო. მოკლედ. ქალებს გაუმარჯოს რა. გაუმარჯოს. ჯარი რაღაცები რაც განაპირობებს იმას, რომ ანუ შენ მე მაქვს სამედიცინო განათლება და ამიტომ შენ მართლა სამედიცინო ხარ. გასაბა ქირურგი ვარ 7 წელი სწავლობდი. ბიჭო, ეკა აი პროფესია ქონდა ადამიანებს სიცოცხლეს. არა. ხო, კაი. რიზი ქირურგი იყო. ზოგადი ქირურგი. ეს ხაჩოზე ერმა არის ეს ხაჩოზე. ხო, დიდი წიმა არის. და რიზი ქირურგი იყავი ანუ რე. ზოგადი ქირურგი იყავი, თუმცა სპეციალიზაცია მაქვს გავლილი. შენ ვაფშე კაი კაცი ხო? პლასტიკურ ქირურგიაში. ან თუძებს აკეთებდი? ანუ მე არ იმუშავია მაგ პროფესორთან ასისტენტად, უკვე არ ვარ. ზურძოებზე, ბარძაყებზე, რა პროგრამებზე და კარში ინტერესაციებზე და ასე შემდეგ. ხო. კი, ფილოგრაფია. არ სიამანდი ქირურგი ხარ, ხო? არა, ეს მე შეფანდი არა ვარ, იმიტომ რომ შეესნა თქვი, რომ ეს არ არის ის რისკეთებას მინდა და ამას ვაკეთებდი, მაგრამ პარალელურად სხვა რაღაცებს ვაკეთებდი და ეს რომ დავამთავრე დიპლომი ავიღე, იმიტომ მაშინ შეიძლება. მე 13 წლამდე დავამთავრებული. მე 7 წელი სწავლობ. ჩემი დიპლომი მაქვს. ონ ბოლო 3 წელი სანამ დავამთავრე სხვა რაღაცებს ვაკეთებ, სხვა რაღაცებს. ეგ ხო არავინ არის ის, იცი? არა, არა, იციან. ან პატარას. არა, ერმა არის ის. ბიჭო, შენ ხო გაგ პრეტენზია, რომ თავარი პირველი ხო დავაფიქსირო მართლა პენი ბაზარი, რომ სხვა რაღაციდან გადმოვიდეთ ამას, მაგრამ კაია. ხო, ეგ არის ყველაზე კაი გადაცემა რეალურად. და იდეაში ამ ქირურგ, ანუ სამედიცინო განათლება მომცა ის, რომ ძალიან დაუმიწდი რა, იმიტომ რომ ხო, რა, მიცი ქიმებს ამბავი კენაც. ხო, ნუ რა. ჩემი სიმამრი არის მაგარი ქირურგი. ადამიანს რო ხედავდა. ხო, ნუ ეხ ყველაცა. თან გამიწესა თან მე მომიწია ისე პერიოდში 90-იან წლები იყო. და მომიწია ისე პერიოდში, როცა ძალიან ბევრი დაჭრილი და ძალიან ბევრი ადამიანი რაღაც შემთხვევა წინ მოკვდა საოპერაციო მაგიდაზე თუ მე ახალგაზრდები. გაუხეშდი ცოტა, ხო? ძალიან ვეჭიდავდი მაგას დღემდე, რომ არ მინდა რომ გაუხეშდე. მაგრამ აი ბიჭო, ისე დაგეთქვა, ის სამედიცინო პრაქტიკა და პოლიტიკა არის ორი განსხვავებული რაღაცა, რაც ძალიან გაუხეშდება. ზურა, გურებთ ამ გაუხეშებას. მე აღარ ვებძო ვაფშე, მე დავიკიდე რა. რითი, აი ლოცვა. რაღაცა. ხო, შეიძლება ლოცვა და არ ქოშება, რა ვიცი, ლოცვა ინდალებით არა რაღაცა. რითი, მედიტაცია, რა ვიცი. ფიქრია რა, ანუ შენ თავთან. აი ბოლომდე ნაბიჭვარი რო არ გახდე, როგორ ებძო. შენ თავთან მარტო წარჩები და ფიქრობ. ძალიან პრობლემაა ბოლომდე. მე არა მაქვს პრეტენზია, რომ ქვეყანა ვმართო და მე მაქვს უფლება, რომ ვიყო ნაბიჭვარი, გაიგე და შენ არ გაქვს უფლება რა. ხო, მე ძალიან ვცდილობ. მიხდი? ასხვებას ხო ხდები? შენზე მაგარი ტიპი ვარ, იმიტომ რომ არ ვიცი, ანუ შენზე მაგარი. არა, ამ კუთხით. რომ მაგ თავისუფლება მეტი. ხო, აი. ხო, მაგრამ აი ისეთ თავისუფლება არა, თავისუფლება ზოგადად ისეთი რამეა. აჩო არის შენთან ერთ ხაჩიზე, კაი ბიჭე ძალიან და იმას კონდა რომ ისა. გოგა ვიცი რა. და ბილცი წყობა მოსულა. კი, მე ამოვჭით არა. თავისუფლების ძალიან ისეთი კარგი ის, რომ ჩაჯმა ადვილიო შეკავება ორთული თავისუფლების აზრი ეგ არის, ა? ფიქრია საბოლოო ჯამში რა, როცა სანსენ თავთან ხარ ერთიერთზე და ფიქრობ და ფიქრი არის რაღაცა ერთიერთზე დარჩენა, მაგის დრო თუ გაქვს, ძალიან რთული ან ცხოვრებაში მაგის დროის გამონახვაც, როცა ფიქრობ და ხარშავ რაღაცა შენს განვლილ რაღაცებს, ქცევას, ამას იმას ამას და აი მანდარ მიშოვე რომ არ გახდე ნაბიჭვარი. ხო და როგორ რომ არ უნდა გახდე პოლიტიკაში? ძალიან ხალხის ცხოვრებაში ორი ყველაზე რთული გამოცდა იყო ერთი ეს სამედიცინო. ის და მეორე არის პოლიტიკა. გაქ ამოცანა რომ ნაბიჭვარი არ გახდე და თან პლუს მოიგო არ ჩემს მეხა. ეგ როგორ უნდა გააკეთო? ხო, მაგ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში იმარჯვებს ის რომ ნაბიჭვარი არ გახდე. დაგენძრა ესე იგი. არა, რატო დამენძრა კაც? მაყუთი არ გინდა? აუ, აი, არა ვარ ეგ ტიპი, ვისაც აი ჩემი დედაავადელი მაყუთი არ გინდა? აუ, რაღაცების გასაკეთებლად მინდა, მაგრამ შეიძლება შენ პიპონჩი რომ აყუდი. აჰა, ძმაო. არ მე, ანუ ქეში რამდენი გაქვს? ცხოვრების განმავლობაში. ლაპარაკი რამდენი გაქვს ქეში? მაგ. რამდენი გაქვს? არ დავთვალო? დავაი, მოდი მეც დავთვალო და შენც დავთვალო. თუ მე ჩემი ლაპარაკი არის. ო, ახ, ჩემ გაიჭიდა ჩემი ლაპარაკი. მე მაგ ძმაო,
ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთასი ლარი. მეტი გაკ? გვაჩვენე რა? აა, მოიცავთ. ხუთლარიანებს დავთვალო? ხუთლარიანებს აზრია და 1800-ს რაღაცა ლარი მაქვს. რატო გაკ? 1800 ლარი ქეში რატო მოძრაობ? აა, იმიტომ რომ ქეში ხარ, ქეში ხარ ჭამ და მე მოძრაობ. აა, ქე აა! ხო, მოთვერანი ხარ. რატო? ქეში. კარტაჩკა ტეხავს. ქეში. ქეში არის მე ხო გორა ვარ. აბა ჩამერიცხება, ოფისი, მე მაქვს კონკრეტული ვალდებები, ქეში უნდა გა. ხო, ნუ აუ, რა სლაბი ხარ. აი, მოგიყვები ხარ. უმიდი მაქვს რაღაცა ფული, რომელიც უნდა მივცე ძიძას. აუ, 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 ნუ მიყვები, ჩემი დედაოდე ხა. ბანკი? ბანკი არა მაქვს. არა გა? რა მეკრება, იმედა მარ. ხო, ნუ შობლები რაღაც, რაღაც, რაღაც. კი, მე შობელი დედა ჩემი. ქეში ჭირდება, გამოვიტანო ეს. ძიძარი ხა. მიცე იმას, მიცე ეს, მიცე. აი, გადაცემა მაქვს. ეხლა ნუ გევასა? კი. რატო გევას? ну არის ამაში რაღაცა მე ხო ის ალკოჰოლის დიდი მოყვარული არა მაგრამ რაღაცა ის არის კიდე იყო აღარ მახსოვს რა ქვია იმ ქიმიური ნივთიერებას რომელიც გულწრფელობის იმას იმაში უკანა მეც სამსახურები რომ ჩარჩობ ხო სამსახურების რამე ხო მაგას კი ნუ სამსახურები ის რაღაცა ელემენტი აქვს და კარგი მეც სამსახური ვარ რუსების ხო შენი ახალგაზრდა გამახსენდა ერთხელ მე და შემოგ ერთხელ მოწეული და შენ მოწეული. კი, გამახსენდა. შანსი არის. კი, ბაგებში გვაქვს მოწეული. ჩვენ მეგობართ. ეხა გამოსისტო. აუ, მეორე წელს შენ მაშინ რა, რადიოს 5 იყო მაშინ. კი. აუ, მაშინ შენ ის იყავ. სელებრიტი იყავ, სერიოზული. შენ ვიღაცა ხო? მე ვიღაცა კი არავინ. და იმენა გევასებოდი, ხო? აა, გათავშული კომპლექსნა თუ შენზე მაგარი ვარ? არა, მე ვასწრებდი რადიოს 5 მე ვასწრებდი. რადიოს 5 ვარ გევასწრებდი, შანსი არა. შენ ესო ტიპი, ხო? არა, ნუ ნიღბავ. არ ნიღბავ ვაფშე. გათავისუფდი დღეს ბონდიდან რომ მე შენზე მაგარი ვარ? არა, განკონი არადოს. ჯიგარი ხარ. აა, შენ არც არავიზენ არა. აა, შენ ვაფშე. მახსენდა ეხლა, ხო. რომ მე და შენ ერთად მოწეული ვარ? მე და შენ ერთად მოწეული ვარ ჩემი მეგობრის ვერანდაზე, კი. ბაგებში. კი, ბაგებში. კი, კი. ულა ახალგაზრდა იყავ. კაი, რამშულა. რა მომი? საინტერესოა რაღაც, აკ რაღაცა გაქვს მოსულა ხო ეგეთი? იგი რა დამე მართაა? არაფერი, კაი რაღაცებს ხვდებოდი. რაღაცა მახსოვს. აღარ ვეწევი, აღარ მევასე. საინტერესო რაღაცებს ხვდებოდი. რატო? ამას გადახვდი? ბიჭო, არ მევასება რა, კონტროლი არ არ მაქვს. კონტროლ ფრიკი გავხდი ალბათ. ნუ, აი, დაუბერდი რა. საბოლოოში ხო ინდივიდუალურია? ძალიან. უარა ინდივიდუალურია. მეც სიმართლე გითხრა, ანუ მე არ მევასებაზე ვერ ვიტყვი რა. აი ხარ, შენ ხო დალე ნასვამი ხარ. არა ხარ კარგად? მე იმას კარგად ავარ. არა, გევასება ხო ეს ბაზარი ხო? ეს ბაზარი. ალკოჰოლის შვება ამას. ბაზარი მევასება ის რომ ალკოჰოლის შვება იმას რომ კარგია ეს ბაზარი. მაგრამ მოსაწევი ჩემი დრაგი თუ გაინტერესებს რა არის აბოლოჯემში მაინც მოსაწევია. იმხელთ იმისა რომ გასაჯულა ეს კაცი აპირებს ფართო სპექტრული მაგრამ რომ პრემიერ მინისტროს ხო? აუ ეგეთი კარგი ქვეყანა ჩვენ არ გვექნება ჩვენ. არა, ფათაშორის მინდა ჩვენ ქვეყანას გავუმარჯოს რა. გავუმარჯოს. აი ხა ისეთ სტადიაში ვართ რომ მხოლოდ ალ რაღაცებს ვამბობთ. კი. რა იცითი ვარ? ტრაკი ნახან არ მეყო სხვაგან წასვლის, ეს არის ყველაზე მაგარი. ან მე ვარ უტრაკო. ამ ორ შორის ვირჩევ იმას რომ ყველაზე კარგი ქვეყანა ეს არის. გავუმარჯოს ჩვენს ქვეყანას. მარტივი ფორმულა თქვი, ხო? კი. შენ მითხარი შენი. მე ან ჩემი რა პრობლემა? მე ხო ზოგადად თავს ეს მეხრე, რომ ესე რაღაც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება იცხოვროს რაღაც უნდა იქ. მე რა პრობლემა პირადი, ანუ ეს რა კომპლექსია, მაგრამ ამ ქვეყნის გარეთ სულ ჯამში ყველაზე დიდხანს გამიძლია ორჯერ, ნუ დაახლოებით ერთი თვე რა, როგორც ანუ რა გემართო? დალიეჯერ და მითხარი? ბევრია მიმართება. დალიეჯერ და მითხარი. გავუმოძე საქართველოს. ხო, ესე. მე ეგრე ვთქვი, რაღაც. და რა რატო? აი, დაჟე მე საქართველოს რაღაცა ნოსტალგია კი არ არის. კონკრეტულად თბილისის ნოსტალგია მაქვს. და აუს, ო, არა, უკნა. კონკრეტულად ვაკის ხო არა? არ ვიცი. ეხა მოდაში არ არის. ეგ თემა, ხო იცი? ხო, იდეაში ალბათ ვაკის იმდენად, მაგრამ დავიმადე გავიზარდა.
ეხაც ვაკეში ვარ. მიხეში ხო ზუსტად შეხვედრა კაკასთან, შეხვედრა მქონდა ჩემ მეგობართან, რაღაც კონტრაქტი მქონდა ერთიანი, მოკლედ მიხეში უნდა მიმუშავა რა, რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია იქაო, რომელიც რაღაც თხოვა, რაღაც გადაწყვეტა და არა, კარგი რაღაცა უნდა და თუნდაც რაღაც მოეწონათ რა ჩემი რაღაც ხედები, რომ რაღაცა უკვე თამაშობა რა. ადამიანს რო შეხვედოდი ლანჩზე არა, დინერზე საღამოსა წასულიყავი და მივხედეთ ერთ-ერთ მეტროს გაჩერებაზე ვზივარ და თუნდაც ის მეოდება ავტობუსის გაჩერებაზე და მეოდება მეტროს გაჩერებაზე ორივე იყო იქ რა. და მოვიდა ორი როგორ ტიპი, ესე ნალახი გერმანიაში ხა? კი, გასულ. ამბობს რა, ბომჟებს რო ეძახიან რა, ტიპები, რაღაცა ნახევრად სამხედრო. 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 და გერმანული ახო, გერმანული ნაგაზიმოთ რა, ორი ეს ტიპი მეტროს გაჩერებაზე ვარ, შემოვიდა და იქ ბილეთის ყიდა უნდა მეტროს გაჩერებაზე. იქ არავინ არ გამოწევს რა, არავინ არ გამოწევს და გენდობა. გენდობა. ორი ტიპი დადგა და ამ რაღაცა ბანკომატზე თუ ავტომატზე რაღაცა იმაზე რაღაცა ჩანჩო ბილეთი იყინო რა და ვერ ატყავენ ისეთი მთვალები არიან რა ოი ორივე ქანაობს რაღაცა რა და ვერ აკრიფეს ის კომბინაცია ღილაკების რომელთაც ბილეთს იყიდიან ეს გაგზელდა დაახლოებით 15 წუთი რა მე ზივარ გვეძა და ველოდები იმას ჩემ რაღაც იმას რა კონტრაქტორს რა და რა მე რაღაც პოში ფიქრობდი რა 15 წუთი გავიდა და ეს ხოლმე არ გამოწევს, ანუ ამ ორ ტიპს თავის ძაღლიანა შევიდოდნენ ჩაობრები. გაატარეს, ერთი მატარებელი წავიდა, მეორე წავიდა, მესამე წავიდა და ფიქრობდი ეს ორი ხო უხურებთ არა, აი რა კონდიციაში არიან და ფიქრობდი რომ აი ამ კონდიციაში საქართველოში ადამიანს არასოს არაფერი. კანონი კი არა, ვაფშე. მამა, ცოლი, შვილი, არაფერი. მეტაფიზიკა არა. ეს ორი ადამიანი. გასაღები დაკარგულია ხანდა. წაშლილები არიან. ხედავ რომ აი ქანაო მართლა ქანაობენ რა, მაგრამ მაინც ჯუჯგანა და 15 წუთი ბილეთს ყიდულობენ. ერთობა იმათ რაც მოილაპარაკეს თავი ძოდრო სახელმწიფო სპონჩი. რაღაც ძალიან ღმა დაილეკა მათში. ან ჩმორები არიან. ხო, ჩურები არიან არჯერა, მაგრამ ამ ორი რაღაცა არის, რომ ან ეს რაღაცა წესრიგისადმი მიდრეკილება რაღაც გენებში არის გადასული. ხო, მოილაპარაკე. ან გენებში არ არის, მაგრამ ეს არის რაღაცა მოილაპარაკე, ხო? ჯოში ისი არიან. ხო, მოილაპარაკეს რა. ხო, მაგრამ რა, სადამდე აი მან კაი კითხვა მაქვს რა, ეხლა შეხო სვამთ. ხო. ხო, ანუ იქაც რაღაცა ზღარი ხო არსებობს. სად მიდის? არა, რაღაცა ზღარი, სადაც როცა კონტროლს კარგავ. როცა ბილეთის ყიდვის დედავატი ჩანჯიკი და წადი რა. ქართველებს ძალიან ახლოს გვაქვს ზღარი. ეხა ჩერო. ბიჭო, ეხა როგორ მე და შეიძლება მეტროში რომ წავიდეთ და დედასოტენ ბილეთს არ ვიყიდით. არა, ვიყიდით. ვიყიდით თუ არა ბილეთს ახლა მე და შენ. კი, ვიყიდით. აი. მე და შენ ვიყიდით. ესე იგი ან ყლეები ვართ. ჩვენზე უფრო წაშლილები იყავით. ან ჩვენც გერმანელები ვართ რა. მე და შენ. ქართველებში ხარცეოს რამდენიმე გერმანელი. რამდენი ათასი ალბათ. ბიძინამ რამდენი მოგცა ფული? არც ერთ. ეე, არა. იმაგის პრობლემა არ მაქვს. ძინამდეში გულწრფელად მითხრა რა. ჩემს მნიშვნელოვანია რომ აჩვენ თავი რა არის? თავი არის რომ რისის ვჯერა იმაზე ვიომო. ნო. და მაგის ვჯერა და იდეა ჟამ ჯერა კი არა და ჯერა კიდე მარტივი რა თქო, მეტყვეთან თქომია. აი რა, ჩემი ცხოვრების რაღაცა მიზანი არის ეგ, ანუ ეგრეთქა, რომ ჩემი ცხოვრების რაღაცა წლები დავხარჯო ამაში, რომ ვიბრძოლო იმისთვის ის ვჯერა. შენ აზე ხარ? აი, გულს ვის ჩადებს. ხო. ეკონომიკურ ხიყენებ, ხო? არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. შენ ხდები საკმარისად გიჟი იმისთვის, რომ შეადოს ფული. რატომაც არ. შენ ხდები, რომ ეს გადაცემა შენი პიარისთვის კარგია. ხდები, მაგას უკვე მე იგზენი? ჯერა ვერა. ამდენი დაგვჭა. არაფერი აღარ დაგვჭა და უნდა გეგზნოთ ეს. ან შენ თუ თრალი ეგრე ბაზრობ, ან ძალიან თესლი ხარ, ან მართლა კაი კაცი ხარ რა. კაი კაცი. მე თესს ვიჩევ. მე კაი კაცი. კაი კაცი ხარ, ხო? კი. შენ ბოლჩენ განსახედან უყურე ფაქტ. რატო ხარ კაი კაცი? მე არა ვარ კაი კაცი. შენ რატო ხარ კაი კაცი? მე ვარ ეგეთი ადამიანი, რომელიც რაღაც აინტერესებს და იქით მიდის. სამი ცივოც ხარ, ჩემთვის იყო დამეცო ჩავაბარე. აუ, ჩემთან мама деда რაღაც ოჯახი იყო მომხრო მე წასულიყავი ეკონომიკა მესწავლა მაგრამ მამაჩემ იყო ტიპი რომელიც კითხვა ევასებოდა ვონ კითხულობდა რაც ევასებოდა იმას ხო რაც ევასებოდა მამაჩემ ევასებოდა რაღაც უმები და ეგეთ რაღაც მე ევასება მაგაზე არ თქვა არაფერი 4 შვილის ძროლის ფიცა ვარ მაგრამ ევასება მეორე მსოფლიო ომის დროს რაღაცა ამბების განხივა რა მამაჩემ ზაგას ბრავკნე მე მან ჩამოგცილდები და მამაჩემ ზაგას მამაჩემ ის ზეპირად ვიფასო ტელემა 28 პანტინოველის სახელი გვარი და მამის სახელი და როსია ბანდი იყო თუ არ იყო ეგეც იცის ხო აა მაგაში არ უნდა წა კაი მე სტალინი ევასება ხა სტალინი მაგარი როჟა სხვათა შორის კაი ხო არა ცუდი როჟა შეიძლება არის
მარა გენიალური ლიუჟერო არის, შევთანხმდეთ რა. არ შეგხვდეთ? არა, სტალინის დედაც სტალინი კარგი როჟაზე, არა. ჩინგის ხანის დედაც აი, შეგეტყვი მოკაცავად დიდი ბოდიში პოლიტიკოსი არა. იცი რა, რაღაცა ბარიერი გაქვს. ინტელექტუალურად სწორი ხარ, მაგრამ საკმარისად ბოზარი არა ხარ რა. კიდია და ვერ გამიმარჯვებ ჩემი აზრით. არა, გამიმარჯვებ, როგორც ხარ. დრას გინდა, რა გინდა თქვა რომ საკმარისად ნაბოზარი რო არა ხარ, ვერ გამიმარჯვებ? არა, და შენ ამბობ. აა, ხო, მე ვამბობ, არა, შენ გამიმარჯვებ? კი, მაინც გამიმარჯვებ. ანუ შენ შეცვლი კლიენტ რას კლაც? კი. საუხოცო. მაგას გამიმარჯვებ. გამიმარჯვებ ზმაო. შენ თუ მაგას შეცვლი, ის შეცვლი. აბა მთარე როგორ გამიმარჯვებ? რას იზავან? შერბა მოსახლეობის დიდ ნაწილს არ ესმოდეს რაღაცა საფუძვლად, რატო ვიძახი მე რომ თავისუფალი სავალუტო რეჟიმი არის კარგი. ეს შერბა არ ესმოდეს ბევრს, მაგრამ ამას თუ ახსნი ბევრჯერ და საწინააღმდეგო არგუმენტები თუ არ არსებობს ისეთ რომელიც არის დამაჯერებელი, ადამიანების დიდი ნაწილი იჯერებს რომ ეს არის სწორი. და ჩვენ რასაც ვიცავთ და რასაც რაღაცა ჩხუბობთ და რაღაცა ვაპარაკობთ ყველგან გვაქვს ისეთი არგუმენტები, რომელიც საწინააღმდეგოს არგუმენტები არის ძალიან არადამაჯერებელი. და მაგის რაგიტოა რომ მაგ წმენა რომ ან ჩვენ რაციოზე აკეთებ აქცენტს. მე თქო დროის ამბავია, შენ თუ იზახიო ერთ წელიწადში ამაშორეს შეძლებ, ორ წელიწადში გასაგებია. არა, იცი რა არის, რაგონტია ხა? შენ რაციოზე აკეთებ აქცენტს და არა ემოციაზე. ო ადამიანებს აბუჯერებს. შენ რაციონმასტი ხარ თუ ემოციამასტი? აა, საქართველოსში პოლიტიკოსისთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა დაგეს. რაციონმასტი ხა? კი, რაც ლაგენძრა. არა. გააჩერა ცეცახი დაანძრევას. ვერ მოიგებ რა. უგებს გარში შეგილე რაღაცები შეცვალა. ხო. კარჩე. გინდა რომ შეიძლება 10 წელს მე. შენ გინდა რომ ბიძინამ დაქსვას? გიგრულად. მე დიაში მინდა რომ ძალა უფრო მქონდეს იმის რაღაცები შეცვალა. კი. ოსა ბიძინა ადამიანს ხარ შეცვალა. რატო? აა, ზედმეტად გიჟი ვარ იმისთვის, რომ ჩემზე გააკეთო. აა, გიჟი ხარ? კი. დაუხელი გიჟობა რა. მეც ისმჯე რა. ძალაუფლების ჟინის რა. რო მე შენ არ გაგეკ. არა, მე პირიქით ჟინი მაქვს, ძალაუფლება რჩება სუსტი იყოს. ხო და მანდგენძრევა რა. არა მონია. მოგვატყუე რა. მინდა რომ გვინდა რომ მოტყუდეთ. არ გინდა რომ მოგვატყუო? არ გამომდის. გენძრევა მოტყუებაა. ხო, ნუ რავი, არ გამომდის ბიჭო, აი ეგ ხო ეგ ხო ისეთი რაღაცაა რაღაცა. ხარო, წაკაშვს. მე ხო არ მეტყვი რომ ვერ მეტყვით რომ მევასება. ეგ გამოსდის. მე მქონია ეგეთი პიანი ბაზარი საკაშვილი არის. საკაშვილი, მე ეგეთი პიანი ბაზარი მქონია ბევრჯერ. ბევრჯერ. 2002-ში, 3-ში და ასე შემდეგ. და მაგას გამოსდეს ეგ. კი. ჩვენ ვამტარებთ ჩვენს გადაცემას და ფორმატის თანახმად ბოლო სიტყვა შემიძლია ბოლო ჩემტერს იყოს, მაგრამ თქო. ბოლო საერთოდ შენ იყოს, შენ და დალიო დავლიე თუ? ამა დედა უტირე ხას. და მაგარი იყოს ხო, ეს кайსაც მეკი, ისაც მე. და კარგი გადაცემაა. დგევაზა ხო? ბანალურ რაღაცას ვიტყვი რა. სადაც რაღაც მომენტი დგება ადამიანის ცხოვრებაში, როცა ის არჩევანს აკეთებს რა. ან აგზელებს ცხოვრებას, ან აგზელებს რა. ჩემი ეს ნებისმიერ ადამიანს რომელიც აგზელებს ცხოვრებას, ან ამ გადაწყვეტილებას იღებს რა. ის არის მოწმული. და რაღაც წამს რა, მაგას მიშულა. არა, ახლა ცხოვრობ მოწმული ხარ. ხო, ახლა ცხოვრობ მოწმული, მე მაგის ჯერ, ახლა ცხოვრობ, ცოცხალი თუ ხარ მოწმული ხარ. და შეუძლებელი სხვანაირად იყოს. აი, შენ შეიძლება იქარი ხარ. სხვანაირად მე შეიძლება სხვანაირად მაგას და მოწმული ხარ. ამის აი ამ მიშურას, აი ამ რაღაცა ბანდობის კით რაღაცის გვწამს, ხო? კი, რაღაცის. ხო, რა მნიშვნელობა? მნიშვნელობა, შენ თუ შეგა რაღაცა ტარჯეთ იყოს, სხვა რაღაცა, შენ თუ შეგა სხვა რაღაცა, მაგრამ ეს აი მაგას გაუმარჯოს. მაგას გაუმარჯოს. აი. ამით ვამთავრებთ ჩვენ პიანი ბაზარს. კარგი დაცემა და. ხო. ვისკი ჰაუსი დავაფასე. ვისკი ჰაუსი ჩუქნის აი ამას რა. ანუ შენ გაქვს საშუალება რომ ამით კიდე ეგეთი ბაზარი გაუჩო ვიღაცე. გლინჯი დიხი. კარგი ვისკი იყო, მაგიაროთ რა. მადლობა, კი.